სოლა მოიღუშა ყოლაფერი ახი ზიანებდა მიუხედავდა მისა მაინც კერパ დიდგა იმთავის აخيرებაზე აფანასი ივანოვიჩი საოცრა დიტანჯებოდა ბراس გრიდა ივან პიოდოროვიჩი რომელიც ვითომც ახარაფერიო შამპანურს მიჭდო მოდა და ვინიცის თავის მხრივ რაიმე ამბის მოყოლას აპირებდა თავი მე14ე ენა მოსრებული არ ვუკმნი ვარ მერც ნასტასია ფილიპოვნა და იმიტომაც ყბედობამდენს დაიწყო ფერდის ჩენგომ აფანასი ივანოვიჩის ან ივან პეტროვიჩის გონებამ ახველობა რომ ქონოდა დღეს უჩუმრად ვიჯდებოდი როგორც აფანასი ივანოვიჩი და ივან პეტროვიჩი ბრძანდებიან ნეტავ თქვენ რა სიტყოდი თავადო მე კი მგონია მაგალითად რომ ამ ქვეყნად ქურდი უფრო მეტია ვინემ არა ქურდი რა უმციკლო კაციცonda იყოს თავის ცხოვრებაში ერთხელ მაინც ექნება ეს სდოვა ჩადენილი ეს ჩემი შეხედულება გახლავთ ოღონდ არიფიქროთ რომ ყოლა ქურდად მიმაჩნია თუმცა კი ღმერთმანი ძალიანაც მინდა ხანდახან ასე ვიფიქრო თქვენ როგორ გგონიათ ფუх რაებს ჩმახავ გაეხმაურა დაריה ალექსეევნა როგორი იქნება ყოველს რაღაცა ხქონდეს მოპარული მე თავის დღეში არაფერი მომიპარავს თქვენ არა დაריה ალექსეევნა მაგრამ რა სიტყვის თავადი რატომ გაწითლდა ერთბაშად მე მგონია სიმართლეს ამბობთ თუმცა მეტის მეტად აჭარბებთ თქვა მართლაც გაწითლებულმა თავადმა თქვენ კი არაფერი მოგიპარავთ თავადო ფუ რასაცაცილოა გონს მოდით ფერდისჩენკო ჩაერია გენერალი უბრალოდ საქმე საქმეზე რომ მიდგა მოყოლის შეკწყოთ და ახლა თავადიც გინდათ გარიოთ უთქმელი კაცია და ემიტო მოუჭრა დაריה ალექსეევნა ან მოხqed ფერდისჩენკო ან გაჩუმდი და თქვენთვის დაედიეთ. ყოველგვარ მოთმინებას დაუკარგავთ კაცს. მიახალა გაბრაზებულმა ნასტასია ფილიპოვნა. ახლავე ნასტასია ფილიპოვნა. ოღონდ თუ კი თავადი გამოტყდა, მე კი მაინც იმას ვიჟინებ რომ თავადი გამოტყდა. მაშინ რა სიტყვა და მაგalitაც სხვა. არავის დავასახელებ, ოდესმე სიმართლის თქmarომ დაეპირებინა, რაც შემეხება მე ბატონებო მოსაყოლი თითქმის არაფერი დამრჩა. მეტად უბრალო, სულელური და საძაგელი ამბავი გახლავთ. ვკრამ გარწმუნებთ, کوردი არა ვარ. მეც არ ვიცი როგორ მოვიპარე. ამ სამი წლის წინ ერთ კვირა დღეს სემეონ ივანოვიჩ ისჩენკოს აგარაგზე ვიყავი. სტუმრები ყავდა სადილად დაパტიჟებული. ნასადილევს მარტო მამაკაცები შევრჩი დგუინოს. ვიფიქრე მარია სემეონოვナス მასპინძლის გასათხოვარ ქალს ვთხო, ფორტეპიანოზე rame დაგვიკრას მетки. კუთხის ოთახი რომ გავიარე, მარია ივანოვნა სამშოა მაგიდაზე მწوانეს სამმანეთიანი დავინახე. ეთყობა რაღაც საოჯახო საქმეზე დასჭირებოდა. ოთახში არავინ იყო. ავიღე ფული და ჯიბეში ჩავიდე. რატომ მეც არ ვიცი. რამ მომიარა ვერ გეტყვით. ოღონდ სასწრაფოდ კი გამოვტრიალდი და სუფრას მეუჯექი. მზე ვარ ჩემთვის და ველი რა მოხდება. საკმაოდ აღელვებული გახლდით. ენა არ გამიჩერებია ანეკდოტები მოუყევი, ხარხარებდი. მერე მანდილოსნებს მეუჯექი. დაახლოებით ნახევარი საათის შემდეგ მოიძიეს ფული და მოახლეებსში მოიგიტხეს. ეჭვი მოახლე دارიაზე მეიტანეს საოცარი ინტერესი და თავგამოდება გამოვიჩინე მახსოვს როცა دارიას გაოგნებისაგან ენა муცელში ჩაوعარდა ჩავაცივდი გირჩევნია შენ თვითონ აღიარო მარია ივანოვნა კეთილი გულის ამბავი რომ ვიცი გაパტიებს მეთქი ყოველას გასაგონადვეუბნებოდი ყოლა ჩვენ შემოკურებდა მე კიそれт ისムგრი და საოცარსი ამოვნებას რომ ვ khảдагებდი და ამავე დროს ფული თვითონ მეदोჯიбеში ის სამმანეთიანი იმ საღამოს ვე რესტორანში დავხარჯე. შევედი და ერთი ბოთლი ლაფიტი მოვითხოვე. თავის დღეში არ მომითხოვია ასე ერთი ბოთლი. მისაყოლებლის გარეშე. მინდო და ჩქარა და მეხარჯა. დიდი სიנדיსის კენჯნა არც მაშინ და არც მე რე არ მიგრძნია. სწოდрос ალბათ ამას აღარ ჩავიდენდი. გინდა მიჯერეთ გინდა რა, როგორ გზენებოთ? არ მაინტერესებს. ეს იყო და ეს. არა მგონია ეგ თქვენი ყველაზე უხამსი საქციელი იყოს. ზიზღით უთხრა დაריה ალექსეევნა. Экс-аксельيكي ара психологиური შემთხვევა შენიშნა აფანასი ივანოვიჩმა. მოახლე რა თქმა უნდა მეორე დღესვე გაააგდეს. იმ სახლში ასეთ ამბებს არავის აფატებდნენ. თქვენ არაფერი თქვით? უყურეთ ერთი. აბა მაშું და მივსულიყავ და ჩემი თავი გამეთგვა? чайი хитхи და фердисченკო. ცოტა არ იყოს გაოცებული დარჩა მისმა მონაყოლმა ყველაზე უსიამოშთაბეჭდილებારો მოახტინა. راس сазаглоба шез заха ნასტასია ფილიპოვნა. ვა Кацеубнеби чენი ყველაზე უხამსი საქციელი მოხევიო და ამასთან სტხობт ლამაზი იყოს. ყველაზე უხამსი საქციელი მუდამ ყველაზე ბინძურიცა, ივან პეტროვიჩიც სწორედ ამასვე გვეტყვის. ახლა, განაცოტანი არიან შეხედავ თვალს რომ მოკჭрис, კაცურკაცად მოაქვს თავი, იმიტომ რომ კარეტა აქვს. განაცოტას აქვს კარეტა. მეરે და რა საშუალებით? ერთი სიტყვით ფერდიშენკო მთავს ਵღარს ზლია. ერთბაშად გაბოროტდა. ყოლაფერი და ავიწდა და საზღვარს გადავიდა. სახეთ საოცრად დაეღრიჯა. адვილი შესაძლებელია რომ ეგონა მისი მონაყოლის სულ სხვა штаბეჭდილებას მოახდენდა ასეთი უზრდელური იეღლიშები და ტოცკის თქმისა არ იყოს თავისებური წატრაბახება ფრიად ხშირად ემართებოდა ფერდისჩენკოს და დამახასიათებელი იყო მისთვის ნასტასია ფილიპოვნას ბრაზით ლამის შეაცახცახა და ფერდისჩენკოს მრისხანედ გადახედა ისიც მყისვე დაფრთხა მეტისმეტი მომივიდაო და ენა ჩაიგდო ხომარ მოურჩეთ ამით свидачя парафанасი ივანოვიჩმა ჩემი რიგია ოღონ ჩღავათით ვისარგებლებ და არ მოვყვები გადაწყვეტით გამოაცხადა პティцинმა араксურთ არ შემიძლია ნასტასია ფილიპოვნა თანაც ასეთი პეტიჟიო შეუძლებლად მიმაჩნია გონი თქვენი რიგი უნდა იყოს генераલો მეუბრა უნდა ნასტასია ფილიპოვნა თუ რომ თქვენს უარ სიტყვით სამწუხაროდ ყოველפרי ჩაგვეშლება მეც ვაპირებდი ერთი ამის მოყოლას ჩემი საკუთარი ცხოვრებიდან, ოღონდაც თქვენსა და აფანასი ივანოვიჩის შემდეგ, რადგან გული უფრო მომეცემოდა. სიცილი დააყოლა ბოლოს. ო, რაკი თქვენს გვპირდებით, გულხურვალედ შეძახა გენერალმა, მზად ვარ მთელი ცხოვრება გადმოგიშალოთ. გამოგიტყდებით ჩემი რიგის მელოდინში უკვე მომავზად ერთი ანეკდოტი. მისაღმატებულებას სახეზე ეტყობა რა განსაკუთრებული ლიტერატურული გემოვნებით და სიამოვნებით დაумუშავებია თავისი პატარა ანეკდოტი. გაბედა ჩარევა შეცფუნებულმა ფერდისჩენკომ და გესლიანად გაიღიმა. ნასტასია ფილიპოვნა მცერად გადახედა генераლს და შეფარვით შეეღიმა. თუმცა ეთქობადა, ნახველი და წუხილი სულ მეტად და მეტად ერეოდა. აფანასი ივანოვიჩმა რომ გაიგონა, ნასტასია ფილიპოვნაც მოყოლასაპირებსო უარესად დაფრთხა. როგორც ყოველკაც ბატონებო დაიცო გენერალმა ზოგი რამ ურიგობა მეც ჩამიდენია მაგრამ საკwirველი ის არის რომ ეს პატარა ანეკდოტი რომელსაც ახλαგი ამბობთ ჩემი ცხოვრების ყველაზე საძაგელ ანეკდოტად მიმაჩნია მასაკე თითქმის 35 წელმა განვლო მაგრამ რომ მომაგონდება გულში მაინც მწარედ გამკrawValue თუმცა მეტის მეტად სულელური საქმე ყია მაშინ ჯერ კიდევ პრაპორს ჩიკი გახლდით და სამხედრო სამსახურის ჭაპანსვეწეოდი. ყოლამიცით პრაპორშჩიკის ამბავი. ძარღებში სისხლი უდუხს. არაფერი კი არაბადია. იმხანად ერთი დენსჩიკი ამიჩნდა. სახელად ნიკიფორი. თავსიკლავდა პირდაპირ ჩემი საქმეების მოგვარებაში. კაპიქს კაპიქ ზეადებდა, მიკერებდა, მიხეხავდა და მიკრიალებდა ყოლაფერს. თუ სადმე რასმე მოიხэлთებდა, کوردობასაც არითაკილებდა. オーウンド czymთვის შეემატებინა rame. Erdgulze Erdguli da patiosani katsi iqo. Metskhadia katsrad magram samartlianad vekzeodi. Ert patara khalakshi sakmao khans mogikhda qopna. Porštatchimimi chines bina gadamdgari porutchikis khruvis sakhlshi. Porštatdi gareubani germanulad 80 წლისა თუ დაახლოებით ამ ხნის ბებრutcnowი ικნებოდა. ძველი ძველი უხეირო ფიცრული სახლი ედგარც მოახლე ყავდა იმ გაჭირვებულს. მაგრამ მოდესღაც კი თурმე დიდი ოჯახი ჰქონია და ბლომად ნათესავი ხვევია. ზოგი მომკდა რა ამ ხანში. ზოგი სხვაგან გადაbargebula. ხუებს დედაბрис არსებობაც დაიწგებიათ. ხმარი 45 წლის წინათ დაუმარხავს. რამდენიმე წლის წინ მასთან თурმე ერთი დისწულიც ცხოვრობდა კუზიანი და დიდი როკაპი ვინმე. ერთხელ დედაბრისთვის თიცზეც კი უკბენია მაგრამ ისქალიც მომკდა რა ასე რომ დედაბერი ეს სამი წელი მარტო მარტო ცხოვრობდა რას უნდა გავერთე მის სახლში цаრი ელტარიელი იყო სიკეთეს ვერაფერს გამორჩებოდი ხოლო მამალიც მომპარა თანამდებობთ დღესაც არ ვიცი თუმცა მის გარდა სხვას ვის უნდა ეკნა მამლის თაობაზე კარგი დიდი ჩხუბი მოგვივიდა ჰამსობაში ისე მოხდა რომ ჩემი პირველივე ხოვნით მეორე ბინაში გადამიყვანეს ქალაქის მეორე ბოლოს მდებარე ფორშტადში ბლომატ цვრილშვილის პატრონ ვაჭრის ოჯახში მახსოვს იმ ვაჭარს დიდი წვერი ჰქონდა მე და ნიკი ფორის სიხარულით გადავbargდით და აღფოთებულებმა დავტოვეთ ბებერი გავიდა სამი დღე სწავლებიდან რომ მოვbrunდი ნიკი ფორმა მომახსენა თქვენო მაღალ კეთილშობილებო, სულტყويلად დაუტოვეთ იმ დედაბერს თქვენი თასი, წვნიანი ახლა რითმო გართვათო. რა თქმა უნდა გამიквирда. ეგ როგორ მოხდა რომ თქვენი თასი დიასახლისთან დარჩა მეთქი. გაოცებულმა ნიკიფორმა ისევ მიპატაკა, რომ გადმოვიდიოდით დიასახლისმა თქვენი თასი არ მოქვცა. იმ მიზეზით თითქოს ქოთანი გაუტეხეთ და ამიტომ სანაცვლოდ თქვენს თასს იტოვებს. თქვენს თითქოს ასე დაგიბარებიათ მისთვის. ცხადია მისმა ასეთმა უსინდისობამ მოთმინებიდან გამომიყვანა სისხლი ამიດugდა წამოვხტი და დედაბრისაკენ გავქანდი დედაბერთან ასე თქვა თუკე გაცოფებული მივიედი ხედა ვზიის მარტო-მარტო цинкарис კუტხეში თითქოს მძეს მოფარებია ლოყაზე შემოუდია ხელი მოgekhsenebat mašinue erti risva davatexe aseti da aseti khar mtkhi erti sitqit karga chevamke rogorc ruseps mogvdgams kholme ხედავ რაღაც უცნაური ამბავი ხდება ზის ეს დედაბერი მიყურებს თვალები გადმოუკარგლავს ხმას არიგებს რაღაც უცნაურზე უცნაურად მომჭტერებია თითქოს ქანაობს ბოლოს მეც ენა ჩავიგდე ჩავაკვერდი ჩავკითხე პასუხი არ გამცა ცოტახანს ასე გავჩერდი ბუზები ბზუიან ზეჩადი სიჩუმეა სრულიად შეცფუნებული გამოვტრიალდი და წამოვედი сахლამდე არ ვიყავი მისული მაიორთან გამომიძახეს მერე ასეულში მომიხდა წასვლა ასე რომ შინ საღამოს დავbrunდი ნიქი ფორმა ესმო מחალა პირველად იცით თქვენო მაღალ კეთილშობილებო ის ჩვენი დიასახლისი მომკudaraო როდის მეთქი ამ საღამოს საათ ნახევრის წინო მაშასადამე მე რომ ვლანძღავდი სწორედ იმ დროს ლევ და თურმე სულს უნდა მოგახსენოთ ისე გამაშტერამ ამambავმა კონსლივს მოვედი. მერე სულ ამაზე ვფიქრობდი სიზმარშიც ვნახე. ცრმორწმუნი არ გახლავართ, მაგრამ მესამე დღეს საყდარში დავესწარი დასაფლავებას. ერთის თქმით, რაც დრო გადიოდა, მეტად და მეტად მაფიქრობდა ეს ამბავი. რომ თქვათ ძალიანო არა. მაგრამ ხანდახან რომ გავიხსენებდი, თუდად ხტებოდი ხოლმე. ბოლოსი ციტრა დავასკვენი. ჯერერთი, ხალი იყო асевткуад ადამიანის შვილი ჩვენს დროში რომ ამბობენ ჰუმანური არსება ცხოვრობდა დიდხანს ცხოვრობდა ასე ვთქვათ ცას გამოეკერა erdros shvilebi tsqavda kmarit ojakhits konda natesavebi ekhuia ertisitquit mis irguli sitsotskhled ughda qolaperi ughimoda da utsbat gathavda qolaperi ukvalod gakra darcha martod marto rogorts rogorts ertiram buzi укунити укулисамდე შეჩვენებული ბოლოს მისი ხსას სრულიც დადგა მზის ჩასვლისას ზაფხულის წნარ საღამოს სულსლებს ჩემი დედაბერი რათმე უნდა ჭუის სასწაული მაგალითი გახლავთ ყდა სწore დამწუწს ასე ვთქვა გამოსათხოვარი ცრემლების მაგივრად ყმაწვილი თავზე ხელაღებული პრაპორს ჩიკი დოინ ჩემო ყრილი დაკარგული თასის გამო რუსულად უკურთხებს და ისე აცილებს ამ ქვეყნიდან გუეჭველია დამნაშავე ვარ მართალია დიდმა ხანმა განვლო massacre მეც შევიცვალე და რახანია უკვე ჩემი საქციელი თითქოს ხვისად მიმაჩნია მაგრამ სინდისისე მომкенჯნის ასე რომ გიმეორებთ მიკwirს კიდეც მithumet es tudamnashavebar ხომ სულ ჩემი ბრალი არა რაღა სწორედ ამ დროს მოუნდა სიკვდილი ხადია მხოლოდ იმან შეიძლება გამამართლოს რომ ეს საკციელი თავისებურად ფსიქოლოგიურია მაგრამ მაინც ვერ დამიმშვიდ და გული ვიდრე ამ 15 წოდე წლის წინათ წესად არ შემოვიღე დავردمილთა თავშეფარში ორი სнеული დედაბერი ჩემს ხარჯზე შევინახო რათა ამ ქვეყნიური ცხოვრების უკანასკნელი დღეები ტკბილად გაატარონ და არაფერი მოაკლდეთ ფიქრობს ამისოთ ფულიც გამოვყwandერცში რომ შემდეგშიც ასე გაგრძელდეს ეს იყო და ეს ვიმეორებ იქნებ ბევრი სხვა ცოდვაც მქონდეს ჩადენილი მაგრამ სინდისზე ხელდადებით რომ ვთქვა ჩემი ცხოვრების მანძილზე ყველაზე უხამსად მიმაჩნია ჰოდა ყველაზე უხამსი საქციელის ნაცვლად თქვენ მაღმატებულებამ ყველაზე შესანიშნავი საქციელი გუიამბო მოუattuეს ფერდისჩენკო და ესა დაასკვნა ფერდისჩენკო Марта ле гитхрат генераלו арц мეგუნა თუ კეთილი გული გქონდათ აფსუს თუჩი აი ბზოა ნასტასია ფილიპოვნა აფსუსო ვითომ rato mao шесציნა генералма და ფრიად ნასიამოვნებმა მოწრუპა შამპანური ჯერი აფანასი ივანოვიჩსე მითკა რომელიც უკვე მომზადებული ყო საამბობლად ყოლა მიხვდა რომ ივან პეტროვიჩის მსგავსად უარს არიტყოდა ამასთან სხვადასხვა მიზეზის გამო мисс монапулс განსაკუთრებული წნობის წადილით ელოდნენ და ამავე დროს შიгадаშიქ ნასტასია ფილიპოვნაცაც შეფარვით უჭრდნენ саоцარი დიახაც миси მედიდური ગარეგნობის საკადრიસી ღირსებით დაიწყო აფანასი ივანოვიჩმა ერთ-ერთი თავისი საამური ამბავი დაიწყო 7 თავაზიანი કિલોთიoverline макое витквит რომ აფანასი ივანოვიჩ ტოცკი царმოსადეგი კარგი შესახედავი ჩასუქებული კაცი იყო ცოტა мелоди აღარაშერეული, ღაჟღაჟა, ფლახვი ლოყებითა და ჩადგმული კბილებით. ტანსაცმელს ხალვაცსა და მოხდენილს ატარებდა. გასაოცარი ხັດკათა საცვლები ეცო. მის თეთრ ფუნჩულა ხელებს კაცი თვალს ვერ მოაშორებდა. მარჯვენა ხელის სალოკთიძე ძვირფასი ბრილიანტის ბეჭედი ეკეთა. აპანასი ივანოვიჩი რომ ყვებოდა ნასტასია ფილიპოვნა ამ დროს თავისი სახელოს მაქმანს დაცქეროდა და მარცხენა ხელით აცვალებდა ამიტომ ერთხელაც ვერ მოახერხა მოამბისთვის შეეხედა ყველაზე მეტად ის მიადვილებს ამოცანას დაიწყო აფანასი ივანოვიჩმა რომ უთოთ ჩემი ცხოვრების ყველაზეც სუდი საკციელი უნდა გიამბოთ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კაცი ყოყმანს არ დაიწყებს სინდისი და გული მყის გიკარნახებს სწორედ რომელ ამბავს მოხווה. სამწუხაროდ უნდა გამოგიგდდეთ რომ რაცოდوادს მაქვს ჩადენილი ცხოვრებაში ჩემი караფშუტობითა თუ თავკარიანობით. ერთი ყველაზე მძიმედ მაწევს გულზე. მასაკეთ დაახლოებით 20-მა წელი მაგანლო. იმხანად პლატონ ორდინცევს ვესტუმრე სოფლად. იგი სულ ახალი ამორჩეული იყო თავადაზნაურობის წინამძღოლად და ახალგაზრდა სულთან ერთად ჩამოსულიყო ზამთრის დღესასწაულებზე. ამასობაში ანფისა ალექსეევნას დაბადების დღემაც მოაცია. ჰოდა ორი ბალი გველოდა. იმ ხანად დიდ მოდაში და მაღალ საზოგადოებაში ფრიად გახმაურებული იყო გიუმა ფისის მშვენიერი რომანი ლა დაამ ო კამელიე. პოემა რომელიც ჩემი ფიქრით, არც სიკვდილი და არც მოძウェლება უწერია. დიუმა პისი. დიუმა შვილი. ფრანგულად. ლადამ ო კამელიე. ქალი კამელიებით. ფრანგი მწერლის ალექსანდრე დიუმა შვილის რომანი, რომელსაც დიდი წარმატება ხვთა და სოფლიო პოპულარობა მოუტევა მწერელს. დოსტოევსკის რომანის ქვეტექსტით პარალელსავლებს დიუმას რომანის გმირსა და ნასტასია ფილიპოვნას შორის. პროვინციაში ყოლა ხალიახდაცებული იყო ამ ციგნით. ყოველ შემთხვევაში, ვისაც კი დაეკითხა. მიმზიდველმა ამbau მომთავარი გმირის ორიგინალურმა წარმოდგენამ, წარმტაცი სამყაროს დეტალურმა აღწერამ და ბოლოს ციგნში გაფანტულმა მომხიბლავმა წვრილმანებმა ასე მაგალითად хан თეატრი хан ვარდისფერი კამელიების stArrayბამ ერთი სიტყვით ამ შვენიერმა დეტალებმა და ყველაფერმა ერთად თითქმის ყოველს თავბრუ დაახვია კამელიის ყვავილები საოცრად შემოვიდა მოდაში დიუმას რომანის გმირი ხალი მარგარიტა გოტიეს ასე ერთოდ გამოდიოდა სხვადასხვა ფერისთა იგ <li>ზოგდღეებში თეატრი ზოგჯერ წითელი კამელიებით quelle amqavilebs daezebda aba ertimithalit ramdeni kamelia unda ishobot mazrashis rotsaquela kameliebs ezebs tundats bali ishiueta dimartebodes saqali petia vorkhovskoy imkhanat anpisa alekseevnas tandneboda da chkneboda tumtsa vergetqvit matchoris martla iqo rame tu ara esegi sheizleboda khono da imedi tu ara gijivitki darboda saqali rom anpisa alekseevnas tand kameliebi eshova როგორც ნობილი გახდა გუბერნატორის მეუღლე სტუმარი პეტერბურგიდან ჩამოსული გრაფინია სოცკაია და sofia bespalova ბალზე უთულოდ თეთრი კამელიებისໄგულებით მობძანდებოდნენ ხოდა ან ფისა ალექსეევნა მას განსაკუთრებული ეფექტისათვის წითელი კამელიები მოინდომა საცოდავ პლატონს ლამის სული ამოხადეს სირბილით მოgekხენებად კმრის ამბავი აღუთვაໄგულს გიშოვიო მაგრამ რამე десятая дрискатерина александровна митищевас, რომელიც анфиса Алексеевнас ყველაფერში ეცილებოდა, დაესწროდა, წაიღო камелии. ისინი данасис ხлад იყვნენ ერთმანეთში. რა თქმა უნდა, анфиса Алексеевнас истерика დაემართა, გული წაუვიდა. დაიგუपा Платоნი. გასაგებია Петяс, რომ როგორმე ამ გაჭირვების დროს თაიგულიეშობა სადმე შესაძლოა ძალიანაც მოეგო анфиса Алексеевнас თვალში. ქალის madresებასაც ამ შემთხვევაში საზღვარი არ აქვს ხოლმე. პეტია გიჟივით დარბოდა აქეთ-იქით, მაგრამ შეუძლებელს ედანებოდა. უეცრივ საღამოს 11 საათზე დაბადების დღისა და ბალის წინა ღამით პეტিয়াস შეხვდი მარია პეტროვნა ზუბკოვასთან, ორდნიცევის მეზობელთან. სახე upperBoundინავდა. რა იყო მეთქი? ვიშოვე, ევრიკაო, მითხრა მან. სწორედ ძალიან გამო뀌რვე, საათ რა საშუალებითი შოਵੇਂ მეთქი მithres ekshaiskhirti grzeltsvera vaajari chovrops guara trepalovi ekshaiskhi patara khalaki gakhlavt sul 20 ode versze chvens mazras artsekutnis didi didari vinmeao mokhutsebuli tsolismeti ara vin gaachnia samagiorot iadoneps zrdiano ortave qavilepsia gagijebuli kameliyebits akto moitsa getaqva ek nagdiro maraa jerikneb artsmoktses metki დაუჩოქებ მუხლებსი ჩავUARTები და სანამ არ მომცემს არ მოვეშვებიო. როდის წახვალ მეთქე, ხვალ ალიონზე 5 საათზეო. მაშ ხმერთმა ხელი მომიმართოს მეთქე, ძალიან გამიხარდა მის მაგივრად. ორდინცევებთან გამოვbrunდი. ბოლოს 2 საათი გახდა უკვე, მაგრამ რაღაც ვერ მოვისვენე. ისიყო დაწოლა და ვაპირე რომ უეცრივ ორიგინალურზე ორიგინალური აზრი დამებადა. Аудокида самзареулоში фехакреფიт გავედი. მეტლე Савели гаваღვიძე, 15 მანეთს დავპირდი 9-ვარ საათში ეტლი შემიბიმეთქი. 9-ვარ საათის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეტლი გარეთ მელოდა. მithres Амфиса Алексеевнаს შაკი კი აქვს цицхემისა აבודებსო. ჩავჯე კი ეტლში და გავწიე. 5 საათზე უკვე ეკშაისკში გავჩndim. ფუნდუქში გავჩერდი. Алионს დაუცადე. 7 საათზე კი რეპალოვის მივადeki. ასიადა ასემეთკი, კამელიები გაგვ თუ არ, მიშველეთ მამაშვილურად გეხვეწებით, გადამარჩინეთ, მუხლმოდრეკი გវេდრებით მეთქი. მაღალი ბრგე, ჭაღარა, კუშტი მოხუცი იყო. კაცშია შინებდა. აპა-па, არ მოგცემთო. მე ფეხებში ჩაუვარდი. დიახ, პირდაპირ მის წინ გავიშოტე. რა იყო შვილო, რა დაგემართაო? დაფრთხა კიდეც. ჩემი სიцоцоცხლე თქვენს ხელთაა მეთქი. შევძახე წაიღეთ თუ ასე აღმერთ მაგიშველოთო. ხო და დავკრიფე და რა დავკრიფე, მაშინ წითელი კამელიები. თვალს მოგწვეთ და პირდაპირ. ისეთი პატარა ორანჟერია ხონდა. ოხრავდა და ოხრავდა, beri კაცი. 100 მანეთი მივაწოდე. არა შვილო, სწორედ ძალიან მაწყენინებო. თუ ეგрея პატივცემულო, ეს 100 მანეთი ინებეთ და ახაურსაavad მყოფოს შეsrcset, პირობებისა და საჭმლის გასაუმჯობესებლად მეCTk. ай ексуа шვილო კეთილი და ღვთისმადლო საქმეა თქვენი მსეგრძელობისთვის შევწირავო ძალიან მომეწონა ეს ბერიკაცი ასე ვთქვათ цმინდა цყლის დულავ ღესუშ რუსი კაცი დულავე სუშ კუიдри ფრანგულად სიხარულიც ასვეციე და машин მე უკან გამოვკუსლე ოღონდ მთავარი გზით არ წამოვედი პეტიას რომ არ შევხვედროდი ჩამოსვლისთანავე თაიგული ანფისა ალექსეევნას გაბუგზავნე თვალს გაახელდა თუ არა, მაშინვე მიერთმიათ. ალბათ წარმოიდგენთ რა ახტაცებას რა მადლიერებას გამოიწევდა, რა მადლობის წრემლები დაიფრქეოდა. პლატონმა გუშინ საქეთ ცოცხლად დამარხულმა პლატონმა წრემლები დამისველამკერდი. ვაი რომ ასეთია ყოლა კმრის ბედი ღიდან კანონიერი ხორცინების და არსებისა. სხვა ვერაფრის თქმას გაუბედავ, მაგრამ საწყალ პეტიას ამამბის შემდეგ ყოლა იმედი გადაუწყდა. ჯერ მეგონა როცა გაიგებს ალბათ დამკლავს მეთკიდა, კიდეც მომევზადე და სახვედრად მაგრამ მოხდა ის რასაც არაფრით არ მოველოდი. გული წასლო და საღამოს ბოდვა დაეწყო და დილით კი ხੁਰვებად გადაგქცეოდა. ბავშვი ვითქვითინებდა თурმე, კрунჭხები ემართებოდა. ერთი თუ შემდეგ როგორც კი გამოკეთდა კავკასიაში ეთხოვა გადაყვანა. ერთი სიტყვით თელი რომანი გამოვიდა დამთავრდა იმით რომ ყირიმში მოკლეს მაშინ მისი ძმა სტეპან პორხოვსკოი პოლקס მეთაურობდა და თავიც გამოიჩინა იქ გამოგიტყდებით კარგახანს მкенჯნი და მაინც ინდისი რისი გულისთვის რატომ მოვუკალ ასე გული მეც რომ შეყვარებული ყოფილიყავ კიდევ ჰო თორემ უប្រალო სიცუღლუვით მომივიდა მხოლოდ უצინარი გაარშიყების მიზნით სხვა არაფერი ეს თავი გული რომ არ გამომეცალა მისთვის ხელიდან ვინიც ის დღესაც 소ცხალი და ბედნიერი ყოფილიყო საქმე კარგად წასულოდა და თურქებისთვის არ შეეკლა თავი აფანასი ივანოვიჩმა ისევე დარბაისლურად დაამთავრა როგორც დაიწყო ყოლ ამ შეამჩნია რომ ნასტასია ფილიპოвнаს რააც უცნაურინა პერცკალმა გაუელვა თვალებში და თუჩებიცა უკანკალდა Папанاسي Ионовичის амბის დამთავრებისას ყოლა ცნობის მოყოლეობის შეცხერო და ხანერც хан მეორეს მოატყუეს ფერდისჩენკო, დიახაც მოატყუეს, არა მოტყუება, სწორედ ამას გქვია. შეზახა მტირალახმით ფერდისჩენკომ, რომელიც მიხვდა, რომ არათუ შეეძლო, კიდეც უნდა ჩაერთო სიტყვა. „ვისიប្រალია თქვენ თუ საქმეს ვერ ჭახვთ? ხოდა, ისსავლე ჭクイანი ხალხისაგან" ნიშний смогებით მოუჭრა داريا ალექსეევნამ, ტოცკის ზველმა, ერდგულმა მეგობარმა და ხელის შემწყობმა. მართალი ბრძანდებით, აფანასი ივანოვიჩი, პეტი ჯიოფრიად მოსაწენი გამოვიდა. ხოდა მოურჩეთ ბარემ. დაუდევრად თქვა ნასტასია ფილიპოვნამ. მეც მოუყვები, რასაც დაკpirდით და მერე ყველა ბანკოს ჩავუსხდეთ. მაგრამ ჯერ დაპირებულ ანეკდოტს ველით, გაუხარდა გენერალს. თავადო მოولدნელა დამყვახეთ მიუბრუნდა ნასტასია ფილიპოვნა თავაც. ჰაგერ, ეს ჩემი ძველი მეგობრები, გენერალი დააფანასი ივანოვიჩი სულ ჩემი გათხოვების ცდა შეარიან. მითხარით ერთი, როგორ ფიქრობთ, გავთხოვდე თუ არა? როგორც მეტყვით, ისე მოიქცევი. აფანასი ივანოვიჩს ფერფური წაუვიდა. გენერალი სახთად დარჩა. ყოლა მთვალები დაჭყიდა. განია ერთადგილს მიეყინა. ვის? ვის უნდა გახყვეთ? ჩაყვვეთილი ხმით შეეკითხა თავადი. გავრილა არდალიონოვიჩი ივოლगिनს. გააგზელა ნასტასია ფილიპოვნამ იმავე მყახემ მткиცე და მკაფიო ხმით. რამდენიმე წამს დუმილი ჩამოواردა. თავაც თკმაუნდოდა და ვერ ახერხებდა თითქოს საोच्चარი ლოდი დასწоло და გულზე. არა არ გახquet. წამოიჩურჩულა ბოლოს და სიმწრით მოითქვა სული. Може гре იყოს Гаврила Ардаლიონოვიჩ მბრძანებლური თითქოს საზეიმო კილოთი მიუბრუნდა ხალიგანიას. გაიგონეთ რაც გადაწყვითა თავადმა, ხოდა ჩემი პასუხიც ეგ არის, ასე რომ ერთხელ და სამუდამოდ მოურჩეთ ამ საქმეს. ნასტასია ფილიპოვნა ხმა აუკანკალდა აფანასიイვანოვიჩს. ნასტასია ფილიპოვნა შეშფოთებით შეუძახა გენერალმა, ყოლა შეტოკდა და შეწრიალდა. რა დაგემარტათ ბატონებო, თითქოს გაიუკირვა ნასტასია ფილიპოვნა. რა იყო? ან რას ახეები გაგიხდათ? ხომ, ხომ არ დაგავიწყდათ ნასტასია ფილიპოვნა, ენის ბორძიკი წაილუღლуга ტოცკი, რომ პირობა მოგვეცით? савсებით нбаყოფლობით ასე რომ შეიძლებაოდა ცოტა მაინც დაგენდეთ მე მიჭირს ლაპარაკი რა თქმა უნდა ფრიად מצוחوار მაგრამ ერთი სიტყვით ახლა ამ מצຸດ სიცის ისიც ხალხში და ამგზით ამ პეტიჟიოთი გადაწყვეტა ესოდენ სერიოზული ამბისა რაც პათიოსნებასა და გრძნობას შეეხებაrazets дамокидеულია თქვენი არ მიквир сафанаси ივანოვიჩი მართლაsulдагბნეviat tavgzа ჯერ ერთი რასნიშნავს ხალხშიო განამშვენიერ ინტიმურ კამპანია შეარა ვართ? ან და პეტიჟიო რაშუაშია. მე მართლა მინდოდა ჩემი ანეკდოტი მეამბნა ხო და გიამბეთ კიდეც. რითია ვითომ ცუდიან? რატომ ამბობთ არასერიოზულიო? განა ეს სერიოზული არაა? ხომ ગઈგონეთ თავაც რომ ვუთხარი, როგორც მეტყვით, ისე გადავწყვეტ მეთქი. რომ მეCTkა კიო машинვე დავთანხმდებოდი, მაგრამ არაო მithრა და მეც უარი ვთქვი. თელჩემი სიცოცხლე სასწორზე შევაგდე. ამაზე სერიოზული რა უნდა იყოს? მაგრამ რაშოაში აქვს თავადი. ბოლოს და ბოლოს ვინ არის თავადი? წაიდუდუნა გენერალმა რომელმაც ਵღარ შეიკავა აღშფოთება. თავადის ასეთი შეურაცხმყოფელი ავტორიტეტით გამოწეული. თავადი ის არის რომ თელჩემს ხოვრებაში პირველი წეშまりтат ertguli katsi ეგვნახე და ვიწამე მისი man eti er shekhedvit daijera chemi da, da mets mjera misi izgadamrcheniya madloba mo vakhseno nastasiya filipovna sromase ase pakizad momektsa tkva bolos khmiskankalit gapitrebul maganiam romolsats tutchebi egritseboda es ratkmaunda ase tsunda kopiliqo ogond tavadi tavadi am ambavshi 75000 sepotineba ara გააცყვედინა უეცრივ ნასტასია ფილიპოვნა. ამის თქმა გინდოდათ? ნუ არ ყოფ, თუთუო და ამის თქმა გინდოდათ. აფანასი ივანოვიჩ, დამავიწყდა ესეც დამემატებინა. ის 75000 მანეთი უკანვე წაიღეთ და იცოდეთ მოგთათ გაძლევთ თავის უფლებას. კмара, თქვენც ხომ უნდა ამოისუნდქოთ. 9 წელი და 3 თვე გავიდა. ხვალ ახალი ცხოვრება დაიწყება დღეს კი ჩემი დაბადების დღეა. დღეს მე ჩემს თავს ვეკუტნი. პირველოდ ჩემ სიცოცხლეში გენერალო აჰა თქვენი მარგალიტიც თქვენს მეუღლეს მიუტანეთ ხვალიდან კი ამ ბინასაც სწოვებს აბოლოდ აღარც საღამოები იქნება ბატონებო ამ სიტყვებით ნასტასია ფილიპოვნა ერთბაშად წამოდგა და თითქოს ცასვლა დააპირა ნასტასია ფილიპოვნა ნასტასია ფილიპოვნა გაისმა ყოველი მხრიდან შეძახილები ყველა აღელდა და ადგილიდან წამოდგა ყველა ნასტასია ფილიპოვნა შემოეხვია და შეშფოთებით ისმენდნენ ам нацვეთ, нацვეთ აგანკალებული ხმით ნათქომ გამწარებულ სიტყვებს. ყოლა რაღაც შფოთსა ეტანა. ვერავინ ვერაფერს მიმყვარ იყო, ვერავის ვერაფერი გაეგო. სწორედ ამ წუწს უეცრი ხმამაღლა ძლიერად დაიწკრიალა ზარმა, ზუსტად ისე როგორც ამ დილას განეჭკას ბინაში. აა, აი დასასრულიც. ძლივს არა, 12:30-ია. შეც ზახა ნასტასია ფილიპოვნამ ბატონებო გთხოვთ დაბრძანდეთ დასასრული ახლა იქნება ნასტასია ფილიპოვნამ ეს თქვა და პირველი დაждა უცნაური ღიმილი უკრთო და ბაგეზე ის უხმოდიჯდა და საშილად აღგზნებული მოუთმენლად მისწერებოდა კარს ეჭვი არაა როგოჟინი და 100000 იქნება ჩაიდუდუნა პტიცინმა თავისთვის თავი მე15ე мухле катя залзе შეშინებული შემოვიდა хმერт маღრიცისი კრამბავია ნასტასია ფილიპოვნა 10 ამდე კაცი შემოიჭრა მტრალები არიან ახ შემოსლა უნდაт როгоჟინი მოვიდაო იძახიან თვითონიც ისო ამობენ მართალია катя ახლავე შემოუშვი ყოლა ყოლა ნასტასია ფილიპოვნა ადამიანის სახე რომ არცერც არ აქვს საშინელება შემოუშვი катя ნუ გეშინია ყოლა შემოუშვი თორემ უშენოდაც შემოვლენ და ხერხაკანი იყო წაგંદელივით ბატონებო იქნებ წყინთ რომ თქვენი თანდასწრებით მინდა ეს ხალხი მივიღო ნიუბრუნდა ისტუმრებს წუხვარდა გთხოვთ მაპატიოთ მაგრამ ასია საჭირო და მეც ძალიან ძალიან მინდა რომ ამ დასასრულისას ჩემი მოწმენი ბრძანდებოდეთ თუმცა როგორ გზენებოთ განცვიფრებული სტუმრები კლავ ერთ ჩურჩულსა და ერთმანეთის გადახედაში იყვნენ ჩანდა რომ ყოველი ვეს წინასწარ მოფიქრებული და დაწყობილი იყო даром настасия филипოვнас უკვე ნამდვილად ჭკუაზე შეშლილს ახლა ვეღარავინ გადაათქმევინებდა რასმე ყველა საოცარ მოწნობის მოყარეობა მაიტანა ამასთან არც დედა შეშინებია ვისმე ქალი მხოლოდ ორი ერია دارია ალექსეევნა თამამი და დიახაც ბევრი સ્ნახველი ბანოვანი რომელსაც აგრერიგად ვერაფერი გააკვირვებდა და მშვენიერი უცხო ხალბატონი რომელსაც მთელი ეს საღამო ხმა არამოუღია, მაგრამ შweniერი მ둠არე უცხო ხალბატონი ვერც გაიგებდა რასმე. იგი გერმანიიდან იყო ჩამოსული და რუსული ენის თითქმის არაგაეგებოდარა. გარდა ამისა, მგონი რამდენადაც ლამაზი იყო იმდენად ჭკუაც არაწუხებდა. ვითარცა ახალ ხილს ყველგან სადარბაზოთ პატიჟებდნენ, რათა მديدრულად ჩაცმული, სამაგალითო თმადავარცხნილი ლამაზი სურათივით დაესვათ სადმე. сорите서 როგორც ზოგიერთები თავისი საღამოებისთვის ნაციონებიდან სურაც вазаскандаקבასა თუ ეკრანს ჩამოითხოვე ხოლმე რაც შეეხება мамаკაცთა წრეს პტიცინი მაგალითად როгоჟინის მეგობრად ითლებოდა ფერდისჩენკოსთვის ეს ამბავი სoret მისწრება იყო гаნიчка ჯერ გონswerმოსულიყო მაგრამ ყруу თუმცა კი შეუუკავებელ ავადმყოფურ სურვილსა ეტანა ამ თავის სამარცხვიνο ბოცთან ბოლომდე გაეძლო Пебер მასწავლებელ საქმის არაფერი გა얘გებოდა, მაგრამ ლამის ტიროდა და შეშით წახცახებდა. Настасия Филипповна თავს რაღაც амбавияო. Настасия Филипповнаზე კი შვილი-შვილივით მზეამ მოსდიოდა. ასე რომ, უмал სიკდილს არჩევდა, ვინემ ასეთ ცუცმიატოვებდა. რაც შეეხება Афанасий Ивановичს, რა თქმა უნდა, ასეთ амбебში garevit чирксарმოიცხებდა, მაგრამ фрият დაინტერესებული გახლდათ. თუმდაც საქმეს ესოდენ გიჟური ხასიათიც მიეხო თანაც ნასტასია ფილიპოвна მე-12 ისეთის სიტყვაწამო ისროლა მის იმსამართით რომ საბოლოოდ თუ არ გაარკყვდა ვერასგზით ვერ წამოვიდოდა ამიტომ გადაწყვიტა ბოლომდე დაეცადა კრინტი აღარ დაეძრა და მხოლოდ მოთვალთვალე დარჩენილიყო რასაც ცხადია მისი ღირსებაც მოითხოვდა Мартов ден генерал Эпанчинс, ізედაც განაწენებულ саჩუქრის ESSA ეგზომ უბოდიშო და სასაცილო დაბრუნებით, შეეძლო შეურაცყოფად მიეღო ეს эксцентрикули амბები, როგორც მაგალითად Рогоჟინის გამოჩენა იყო. Миси зонის კაცმა ізედაც მეტისმეტი თამდაბლობა გამოიჩინა პティцинса და Фердиშჩენკოს რომ მოуჭდა გვერდით. მაგრამ рад سترფობის ძალამ ჩაადენინა изболос да болос мовалеობის ვალდებულების ჩინის საკუთარი წონისა და საერთოდ საკუთარი პატივისცემის გრძნობით იქნებოდა ძლეული ასე რომ როゴჟინი და მისი ამფსონები ყოველ შემთხვევაში გენერლის ইকყოფნისას ყოვლად დაუშვებელი გახლდათ აჰ გენერალო გააწყვეტინა მაშინ ვენასტასია ფილიპოვნამ როცა ივან ფიოდოროვიჩი ამ განცხადებით მიუბრუნდა Сул დამავიწყდა და მიჯერეთ, თქვენი ამბავი გათვალისწინებული მქონდა. რაკი ასე გწყინთ, არც მე ჩაგაცივდებით და დაგაკავებთ, თუმცა ძალზე კი მსურდა სწორედ თქვენ ყოფილიყავით ახლა ჩემთან. ყოველ შემთხვევაში მადლობას მოგახსენებთ გაცნობისა და დიდი ყურადღებისთვის, მაგრამ რაკი გეშინიათ, راس ბржаნებთ ნასტასია ფილიპოვნა. შეძახა გენერალ მარაინდული სულ გრძელობით атаცებულმა. ვისეუბნებით ამას? მარტო ჩემი ერთგულების დასამტკიცებლად დავრჩები ახლა თქვენთან და თუ მაგალითად რაიმე საფთخه თანაც გამოგიტყდებით, დიდი დაინტერესებული ვარ. ხолоდისმინდო და მეთქვა, ვაი თუ ხალიჩები გააფუჭონ და რამე დაამტრიონ. თან ჩემი აზრით, სულაც არ არიან ეგენი საჯირონა სტასია ფილიპოვნა. როგოჟინი მობძанд, გამოაცხადა ფერდისჩენკო. როგოргონია თაფანასი ივანოვიჩ, მოასწრო გენერალმა ცაჩობჩულებამ ჩკუაზე ხომ არ შეიშალა. ესე იგი, ყოველგვარი ალეგორიების გარეშე, წინ და სამედიცინო თვალსაზრით, ჰა? აკი მოგახსენეთ, ამის მიდრეკილება მუდამ ჰქონდა მეთქი. ცبيهрат წასჩურჩულა აფანასი ივანოვიჩმაც. უქეიფოდაც რომ არის. როგოჟენის მхლებს თითქმის ამდილანდელი ამ ფსონები შეადგენდა. rowCount ერთი ვიღაც ჭკუამჩატე ბერი კაცი მომატებოდა რომელიც თავის ძროზე რომელიც პატარა ფუქსავატური მამხილებელი გაზეთის რედაქტორი ყოფილიყო და რომელseits ანეკდოტი დადიოდა თავისი ოხროს კბილები და აგირავა და ღვინოში გაფლანგა კიდევ ერთი გადამდგარი პოპპორუჩიკიც ახკიდებოდა თავისი ხელობით და დანიშნულებით დილანდელი მუშტიკრივი ვაჟბატონის მეტოქე და კონკურენტი როგოჟინის სამფსონებიდან მას არავინც ცნობდა кучаши ენახат ნევის პროსპექტის მზიან მხარეზე სადაც გამვლელ-გამომვლელს შეერებდა თურმე და მარლიンスკის სტილით შეмწეობა სწოვდა იმ ვერაგული საბაბით რომ მე თვითონ თავის ძროზე 15 მანეთზე ნაკლებს არ ვაძლევდი омთოვნელებს მარლიンスკი декабристім წერлис ალექსანდრ ალექსანდრეს ძე ბესტუჟევის 1797-1827 წლები ფსევდონიმია დაღვlar ჩინელი სტილისათვის მას ფესარიონ გრიგოლის ძე ბელინსკი აკრიტიკებდა. ორივე კონკურენტი მყის მტრული გრძნობით განიმშქवला ერთმანეთის მიმართ. დილანდელმა მუშტიკრივის ვაჟბატონ მომთხოვნელი სამსონებსი ჩარიცხვით თავი შეურაცხყოფილად იგრძნო, მაგრამ ბუნებრივ სიტყვაძური მხოლოდ დათვივით ბრდგვინავდა და უდიდესი ზიზღი თutcnowერდა მომთხოვნლის პირფერობასა და ლაკუცს. რომელიც საზოგადოებაში გამოსული, კარგა გამოქეკილი ვინმე აღმოჩნდა. პოტპორუჩიკი საქმე-საქმეზე რომ მიმდგარიყო, უფროს სიმარჯვითა და მოკნილობით გაიტანდა ვინემ ღონით. თანაც მუშტიკრივის ვაჟბატონზე დაბალიც ბრძანდებოდა. მან ფრიად نازად და ყოველგვარი კამათის გარეშე ესკია საოცარი ტრაბახით რამდენჯერმე გადაუკრა კიდეც ინგლისური ბოქსის უპირატესობაზე. ერთი სიტყვით с минда цқлис западник ад გამოიჩინა თავი муштикриვის важбатонს боქსის гаგონებაზე მხოლოდ аგდებით ეღიმებოდა თავის مخრივ арцიმას გამოउडვია თავი камачი огонт ханდახან უსიტყოდ და თითქოს შემთხვევით გამოაჩენდაან უკეთრომ თქვაт გამოчრიდა ერთ ყოვлад националур гырсебас узармазар даძаргулци тура балниц шеმოსил мушт და ყოველასათვის ნათელი იყო რომ თუ ეს წმინდა წვლის ეროვნული ღირსება ვისმე მოხდებოდა იქვე ლავაშივით გააბრტყელებდა როგოჟინის სამსონებში დილანდელივით კлау არცერთი არ იყო გახეთქილი მტრალი თვით როგოჟინის მეცადინეობით რამეთუ მთელი დღე ახსოვდა დღეს რომ ნასტასია ფილიპოუნასთან უნდა მისულიყო თვითონაც თითქმის სულ გამოფხიზლდა самагиеро дрети даасხა იმ განცდებმა რაც თავისი ცხოვრების მანძილზე ამ ყველაზე უმსგავსო დღეს გადაიტანა ხოლო დერთი ახსოვდა ერთი ჩაჰბეჭდოდა ტვინსა და გულში და ერთზე ფიქრობდა ყოველ წუთსა და წამს სწორედ ამ ერთის გულისტვის მთელი ეს ხანი ناشოად ღვის 5 საათიდან მოყოლებული 11-მდე გაუთავებელ ტანჯვასა და შფოთში გაატარა კიდერებისა და ბისკუპების გადამდიდ რომლებიც დამთხოვლებივით დარბოდნენ მისი საქმისთვის. ასე იყო თუ ისე, 100000 მანეთი ნაღდი ფული, რაზეც დაცინივითა და სრულად გაურკვევლად გადაウკრა ნასტასია ფილიპოვნა მაინც უშოვეს, თochondაც, ისეთ პროცენტებზე, რომ თვით ბისკუპი ამის თაობაზე კიდერ სირცხვილით ხმამაღლა ვერ ელაპარაკებოდა. ამ დილანდელივით როგოჟინი ახლაც წინ მოუძღოდა თავის ამსონებს. დანარჩენები ასე ვთქვათ გულის კანკალით მოздеვდნენ უკან. Тумзаки <tumcaki> тавиан ту пиратес обас дияхაც გრძნობდნენ. თavari isiqo rom Nastasiia Filippovnaс shishi khonda ratomqats. Zogiartebi kidets fikrobden, pkhis vekintsiskrit gakqriano. Amazris iqo svotashoris si kokhta pruza, Arshiqi Zalyozhevich. Magram svobiki galsakutrebit mushtikrivis vazhbatoni Nastasiia Filippovnaс udidesi zizghitada sizolvilitats uqurebden. раткмаунда гулში хمامაღლა разгабеდავდნენ და მათი ვიზიტი უფრო შემოსევას გავდა. ეს kia <laughs> პირველი ორი ოთახის დიდებულ მომრთულობამ, მათთვის არнахულმა და არგაგონილმა ნივთებმა იშვიათმა ავეჯმა სურათებმა, ვენერასვეება კანდაკებამ მყისパტივის ძემით აღავსო ისინი და ლამის დააფtorchო <laughs> კიდეც. ratkmaunda <laughs> shishis <laughs> miuchedavat rogozhins maints fekhda fekh, tito orolat shemoqln sastumroshi маграм роца муштикривис важбатон мамтхолмал мату зогма схвам стумрепში генерал эпанчинс мокрეს твали პირველ წუც იმდენად წაუხდათ საქციელი რომ ნელნელა უკან დაიხიეს და ისევ მეორე ოთახში გალაგდნენ марто лебедев маргаიტехаი ხითიბარი рогожинс თითქმის მხარდა მხარ მიხყვა რადგან იцоდა ра зал აქვს синамдვილეში 1400000 ნაღდ ფულს და 100000 აქვე ხელში თუმცა ისიც უნდა შევნიშნოთ რომ ყოვლისმცოდნელებედების ჩათვლით ყოველს ცოტა არ იყოს ეშლებოდა თავიანთი зლიერების საზღურებისა თუ მიჯნის შეცნობა და არიწოდნენ მართлах კონდათ თუ არა ახლა ყოლაფრის უფლება ლებედები ზოგჯერ მზად იყო დაეფიცა ყოლაფრისო მაგრამ შეгадаშიკ მოუსვენრობა აიტანდა და ყოველი შემთხვევისთვის გულში მაინცი ხზენებდა კანონთა קרებული ზოგიერთ მძილად გამამხნევებელ მუხლებს თანამგზავრებისგან განსხვავებით როゴჟინზე სულ საწინააღმდეგო штаბეჭდილება მოახტინა ნასტასია ფილიპოვნას საstumრო. ფარდარომაიცია და ნასტასია ფილიპოვნას მოჰკრა თვალი ამდილანდელივით სხვა დანარჩენი გაგრა. აღარ არსებობდა მისთვის და ახლა უფრო მეტი სიძლიერით, ვინემ ამდილას ფერიცა უვიდა. გული საშინლად უცემდა. გაუბედავა გაუგნებით მიშტერებოდა რამდენიმე წამს ნასტასია ფილიპოვნას. მერე თითქოს მთлад გონება დაკარგული ლამის ბარბაც ბარბაცით წავიდა მაგიდისაკენ. გზად პტიცინის კამს დაეჯახა და თურფა გერმანელი ხალბატონის საუცხოცისფერი კაბის მაკმანიან არშის დაადგა, ტალახიანი ჩეკმა. მაგრამ ამაზე არც ბოდიში მოუხდია და არც შეუმჩნევია. მაგიდასთან რომ მივიდა, ზეთერთი უცნაური საგანი دادო. რომელიც სასტუმროში შემოსulisas ორივე ხელით მოხკონდა. ეს საგანი სამი გოჯი სიმაღლისა და ოთხი გოჯი სიგრძის ხაღალდის დიდდას და წარმოადგენდა, რომელიც ბირჟის ვედომოსტში მაგრად ჭიდროდ იყო გახოული ხოლო ჯვარედინად კი ორჯერ სწორედ ისეთი ბაწრით იყო გაკრული, როგორიც შაქრის თავებს კრავენ ხოლმე. შემდეგ ხელები დაуშვა და ისევ უსიტყოდ გაჩერდა ადგილზე. თითქოს თავის განაჩენს ელისო Танц исевецоа როგორც სამდილას. ესა ახალთა ხალი. აბრეშუმის ფილოსოფია ეხუია ყელზე, ღია მწوانه და წითელი ფერისა. ზეთვეება ბრილიანტის თვლიანი קיნძის თავიებნია, რომელსაც ხოჭოს ფორმა ჰქონდა. მარჯვენა ხელის ჭუჭყიან თითზე კი ბრილიანტის დიდი ბეჭედი დამოეცო. ლებედევი სამიოდე ნაბიჯით ჩამორჩა, холоданარჩენები, როგორც თქვით, ნელ-ნელა შემოλαგდნენ საstumროში. ნასტასა ფილიპოვნას მოახლეებმა კატიამ და პაშამაც მოირბინეს და ფარდებიდან განციფრებითა და შიშითიჭრიტებოდნენ. ეგრა არის, დაკويرები და წნობის მოყარეობი შეათვალიერა ნასტასია ფილიპოვნამ, როგოჟინი და საგანზე თვალით ანიშნა. 100000ია. თითქმის ჩურჩულით მიუგო მან. ამას უყურე, სიტყვის პატრონი ყოფილი, დაბრძანდით გეთაყვა, აი აქ ამ სკამზე. მერე გეთყვით რაღაცას винга хлавтан ам диландели компания ма შემოვიდნენ და დასხდნენ აგერიк диვანზე შეიძლება აგერ კიდევ დივანი აი აქ ორი სავარძელია რა იყო არુંдат განა ზოგი ერთებმა მართლაც დაირცვინეს მეორე ოთახში გავიდნენ და იქ დასხდნენ მოსაცდელად ნაწილი დარჩა და რაკი მიიპატიჟეს ჩამოსხდნენ კიდეც ოღონდ მაგიდის მოშორებით უფრო მეტად კუთხე კუთხე მიλαგდნენ სოგი ახლაც იმას წდილობდა მაინც და მაინც არავის შეშფეროდა თვალში. ხუებს რაც ხანიგადიო და უფრო და უფრო რაღაც არაბუნებრივი სიສ Strafi თემატებოდა სიმხნევე. როგოჟინიც ჩამოჭდა, მისთვის მიჩენილს კამზე, მაგრამ მალე წამოხტა და მერე აღარც დამჭდარა. ნელ-ნელა სტუმრებს გარჩია და თვალიერება დაუწო. განიას დანახვაზე გესლიანად ჩაიიღიმა და ამას ვერ უқуრებთო, ჩაიჩურჩულა. გენერალსა და აფანასი ივანოვიჩს მოウრიდებლად გადახედა და მაინც და მაინც ყურადღებაც არ მიაქცია. მაგრამ ნასტასია ფილიპოვნაズ გვერდით რომ თავადი დაინახა, საოცრად განცვიფრებულმა დიდხანს ვერ მოსწყვიტა თვალი. თითქოს ვერ გაერკვა ამას რა გაუნდოდა აქ. იმასაც შეატყობდა კაცი, დროდადრო თითქოს ბურანი არისო. დღევანდელი გაწამაცი ის გარდა წუხел მთელი ღამე მატარებელში გაატარა და თითქმის ორი ღამის უძილო იყო. ბატონებო, ეს 100.000 გახლავთ. აი ამ ჭუჭყიან დასტაში. რაღაც გამომწევათ მიმართა იქ მყობთ ნასტასია ფილიპოვნა, რომელსაც საშინელი აღგზნება ეთყობოდა. დილით ამკაცმა გიჟივით შემომძახა საღამოს 100.000 მოგიტანო და მეც ველოდი. ჩემი ყიдва გადაწყვიტა ამ ფულით. 18.000-დან დაიწყო. მერე ერთბაშად 40-ზე ახტა. მერე კი აგერ ეს 100-ც მოიდანა. შეასრულა კიდე ციტყვა. ху рафერიადევს сахезе ეს ყველაფერი ამ დღით 가ניჩკასთან მოხდა დედა მისვეწuie ვიზიტით ჩემს მომავალ ოჯახს ويا ხელი იქ კი მისმა დაიამ პირში მომახალა ამუნამუსოს ნუ თუ აქედან ვერავინ გაათრებსო ხოლო თავის ძმას 가ניჩკას сахеში შეაფურთა гаბედული ვინ მეყოფილა ნასტასია ფილიპოვნა საყვედურიც цар მოட்கვა генераლმა რომელიც თავისებურად რამდენადმე უკვე ჩამხვდარიყო საქმეს рагнебавт генерало уზრделат хомар викцеви მეყო რაც ვიყო ყოჩე მე რომ франგული თეატრის ლოჟაში ბელეტაჟის უការება ხალბატონი ვიტ ვიჯეკი ამ ხუთი წლის მანძილზე ვინც დამდევდა ყოველს ველურივით გავურბოდი და ამაყი ქალწულივით ვიყურებოდი ეს ხომ სულ ჩემი سیسულელე დაシбриყე იყო აგერ ხომ ხედავთ ხუთი წლის უბიწოების შემდეგ მოვიდა კაცი და 100000 გამიწყო წინ 100000-ს შემაფასა ღანეჩკა გატყოფახამდე ბრაზობ ჩემზე ნუ თ მართლა მიპირებდი შენს ოჯახში შეყვანას მე როგოჟინის ხასას რა გითხრა წეغان თავადმა მე ეგ არ მithკომს როგოჟინის ხასა ხართ მეთქი თქვენ როგოჟინის ხასა არაბრძანდებით ხმაა უკან kaldı თავაც ნასტასია ფილიპოўна გეყოფა გენაცოა გეყოფა საყარელო ვეღარ მოითმინა دارია ალექსეევნა თუ კი ეგრე დაგიმძიმეს ამათ გული რა გასuqურებ მერე? ნუ თო ამისთანა კაციinda გაყვე, თუნდაც 100000-ის გულისტვის. 100000 მართალია პატარა ამბავი არაა. შენც ადექი, 100000 გამოართვი და მერე კი პანჩურიხკარი. აი როგორ უნდა მოექცე მაგათ. ეჰ, მე შენს ადგილზე მაგათ ყოლას რა არის მართლაც და მართლაც. داريا ალექსეევნა სკეთილსა და ფრიად შტაბეჭდილებიან ქალს გულიც კი მოუვიდა. ნუ ჯავრობ داريا ალექსეევნა ჩაიცინა ნასტასია ფილიპოვナス. მე ხომ გაბრაზებით არ ვეუბნები, ხომ არ მისაყვედურებია მისთვის. მართლაც ვერ გამიგია ეს, რა სიბრიყვე მამიტანა, რომ პატიოსან ოჯახში ვაპირებდი შესვლას. დედაミ სივნახე ხელზე ვაკოცე. ამდილთ კი, მასხრად რომ მაგიგდე, განიჭგა, შენ სახლში განზრახ გავაკეთე, მინდოდა უკანასკნელად გამომეצאდე, სადამდე მიხვიდოდი. მართალი გითხრა, სწორედ გამაკვირვე. Qualifers velodi, amas ki ara. An rogor shegezdlo chemit khova, rotsa itsodi, rom age rlamis khortzilis zinadges generali aset Margalits mchuknis da mets vartmev. An rogozhinma rakhna. Shen sakhshi sheni dedis da dis tvaltsin qidva damipira. Shen ki amas shemdeg maints chem satkhondelad mokhvedi, lamis daiats moiqone. Nu tu martali tkva rogozhinma shenze, sami manetis gulistvis Vasilievskis kunzulamde khokhvit miao. მივა კიდეც, დაბეჯიტებით წაილაპარაკა როგოჟინმა. შიმშილით რომ გძრებოდეს სული, კიდევ ხო? მაგრამ როგორც ამობენ, კარგ ჯამაგირს იიღებ. ამ ყოლაფერთან ერთად სირცხვილსა და თავის მოჭრის გარდა, საძულველი ცოლის შეყვანაც გინდოდა საქში. შენ ხომ გძულვარ ვიცი. არა, ახლა კი მჯერა რომ ამისთანა კაცი ფულის გულისთვის მართლაც დაკлавს ვისმე. ახლა ყოლა ისეთ მასიხარბე მაიტანა. ისე იტაცებთ ფული, ლამის გაგიჟდნენ. ჯერ ზეერშეშრობიათ პირზე და უკვე მევახშეობას იწყებენ. ანარადა დაახვევს სამართებელზე აბრეშუმს, დაამაგრებს, ზურგიდან მიეპარება და ცხვარივით დაკლავს თავის ამხანაკს, როგორც ამას წინად წავიკითხე. დოსტოევსკი იმ პერიოდში როცა იდიოტის სიუჟეტზე ფიქრობდა, დაინტერესდა მოსკოველი ვაჭريس მაზურინის საქმით, რომელმაც 1866 წელს მოკლა იუველირი კალმიკოვი, ამ პროცესმა დიდი გავლენა იქონია როગોჟინის სახის ჩამოყალიბებასა და მისი დანაშაულის ზოგიერთი დეტალის შემოგმედები და მუშავებისას. მაზურინმა ჩამომავლობის საპატიო მოხალაქის ვაჟიშვილმა მამის გარდაცვალების შემდეგ მემკვიდრეობად მიიღო 2 მილიონამდე ფული, რომლის გაფლანგვა მკვლელობის ჩადენამდე მოასწრო. მიიცuia თავისთან კალმიკოვი უკნიდან მიეпара და დაჭრას სამართებლით კულელობის ჩადენის შემდეგ დამნაშავის ბინაში იპოვეს სისხლიანი სამზარეულო დანა ეს ფაქტი გამოიყენა დოსტოევსკიმ თავის რომანში ოხრა უნამუსო ყოფილი ხარ მე უნამუსო ვარ მაგრამ შენ czymze უარესი აღმოჩნდი ამ მე tháiგულეზე რომ აღარავ თქვა რაები მესミス თქვენ გან ნასტასია ფილიპოვნა ხელები გაასავსავა ჭეშმარიტ და შეწუხებულ მაგენერალმა ესოდენ ფაქიზი ესოდენ დახოცილი ხალი და შეხედეთ ერთი რაენა რასტილი ახლა მე მthrალი ვარ გენერალო გადაიკისquisa უეცრივ ნასტასია ფილიპოვნა კეიფი მინდა დღეს ჩემი დღეა ჩემი დღესაა აული ჩემი ნაკიანითხე დიდი ხანია ამ დღეს ველოდი დარია ალექსეევნა შეხედეა მეთაიგულეს А мсье Камелиас, Зиздайцинис ჩვენдзе. Камелие비스 ваჟბატონს, 프랑굴າດ. Ара Анастасия Филипповна მე გुलिसყურით გისმენთ, ღირსებით მოუჭრათ ოτσკიმ. ხოდა რისი გुलिसთვის ვაწამე მთელი ეს ხუთი წელი, რისგुलिसთვის არვიშორებდი. ღირდა კი ამათ, ღმერთს ასეთად გაучენია. აქეთ მე ჩამთulis, ალბათ დამნაშავეთ. განაара არმზარდა გრაპინიასავitschემინახა რამდენი დაмахარჯა ჯერ კიდევ იქ გამომიძებნა პატიოსანის საკმრო მერეა განეჩკა შემირჩია და დამიჯერებ ეს 5 წელი მაგასთან არ მიცხოვრია ფულს კი ვართმევიდი და მეგონა სორს შვრობდი სულამერია გზაკვალი შენ აღერ მეუბნები თუ კი ზიზღსაგ გრის 100000 გამოართვი და მერე პანჩურიხკარიო მართლაც საზიზღ्रोბა განამდენ ხანს არ შემეძლო გათხოვება 가ნიჩკა વિના. იმაზე უკეთესებიც იყვნენ, მაგრამ ესეც ხომ სიბილწეა. ან ხუთი წელი ამ ღوارძლს რიסי გულისთვის გადავალიე. დამიჯერებ ამ 40-ის წილის წინათ ხანდახან იმასაც ფიქრობდი, რა იქნება ამ ჩემ საფანასი ივანოვიჩს გავყვე მეთქი ცოლად. მართლაც რომ ღوارძლმა ماფიქრებინა, თუმცა, მაშინ რა არ მომდიოდა თავში. კიდეც ვაიძულებდი თვითონ მიტრიალებდა დამიჯერებ მართალია, წრუობდა, მაგრამ მეტისმეტად მსუნაგია და ეს შეაცდენდა. მატლობა ღმერთს მერე ვიფიქრე, რა ღირსია მეთქი ასეთი გვარცლის. ხო და იმდენად შემძაგდა ماشინეკაცი. კიდეც რომ ეთხოვა ცოლობა არ გავყვებოდი. მთელი 5 წელი ამ პრანჭოში გავატარე. არა, ისევ კუჩაში ყოფნა მირჩევნია. ჩემი ადგილი სწორედ იქა. ან როგოჟინთან კეიპში მოვკლა დრო ან არადა ხვალვე ვისმე დაუდგემ რეცხავად მე ხომ ჩემი არაფერი გამაჩნია წავალ ყოლაფერს მივუყრი უკან ასკნел ჭინჭსაც არ შეwirჩენ მაგისას цаრი ელტარიელს კი ვინ წამიყვანს აბა ერთი განიას კითხე წამიყვანს განა ფერდისჩენკოც კი არ მithოს ალბათ ფერდისჩენკომ იქნებ არ გითხოვოთ ნასტასია ფილიპოўна მეგულახტილი კაცი გახლავართ გააწყვეტინა ფერდისჩენკომ სამაგეიეროთ თავადი გითხოვთ აგერ რომ სტირით და ბეცუჩივით თავაც რატომ არ უқуრებთ მერახანია თვალს ვადევნებ ნასტასია ფილიპოўна ცნობის მოყარეობით მოუტრიალდა თავაც მართლა მართლა წაიჩურჩულა თავადმა ასე цаრი ელტარიელს წამიყვან წაგიყონთ ნასტასია ფილიპოვნა ესეც ახალი ანეკდოტი წაიბურტყუნა გენერალმა თუმცა მოსალოდნელიც იყო წუხારે და გამჭვალავი მზერა მიępყრო თავაც ნასტასია ფილიპოვნასთვის არც ხალია შორებდა თვალს ertiamas uquret uetsrev isev daria alekseevnas miutrialda nastasiya filipovna martla zmindagulitki ambops vitsi magis ambavi ესეც ახალი מצალობელი, მაგრამ იქნებ მართლა იძახიან მაგაზე ცოტა აკლიაო. ნეტავ რითიאピრებ მე რე ცხოვებას თუ კი ეგრე ხარ ჩემზე შეყვარებული, რომ თავადი კაცი როгоჟინის ხასას მთხოვულო. მე პატიოსან ქალს მთხოვულო, ნასტასია ფილიპოვნა როгоჟინის ხასას კიარა. ეგ მე ვარ პატიოსანი. თქვენ? ეგ რომანებშია. ეგ გეთაყვა თავადო ძველი ლათაიებია ახლა ქვეყანა დაჭクイანდა ექსულ سیسულელებია ან რადროს შენი ცოლია როცა იქით გჭირდება ლალა თავადი წამოდგა ლაპარაკი რომ დაიწყო ხმა უკანკალებდა მოკრძალებული ჩანდა თუმცა ამავე დროს ღrmად დარწმუნებული კაცის ხმა ხონდა მართალი ბრძანდებით ნასტასია ფილიპოვნა რომ არაფერი ვიცი და არც არაფერი მინახავს ოღონდ rondiseme machnia meki ara tken akhet damdebt patiws me arafers zarmovatgen tken ki amdeni tanjwa nakhet dam jojo khets tsmindat da aghciet tavi eski beurs nishnavs mash risa ktskhveniat da rogozhins ratom gindat gakhqvet aghgznebuli khart akhla da imito ბატონ პოცკი 75000 უკანვე მიეცით და თქვით რაც ახაა ყველაფერს დავტოვებ ამასკი აქ არავინ ચાიდენს მე თქვენ მიყარხართ ნასტასია ფილიპოვნა თქვენი გულისტვის მოუკდები ნასტასია ფილიპოვნა ხმას არავის ამოვაგებინებ თქვენზე ცუც არ ვათქმევინებ თუ ფული არ გექნება მე ვიმუშავებ ნასტასია ფილიპოვნა მისამ უკან ასკნел სიტყვებს ზე ფერდისჩენკომ და ლებედევმა ხითხითი ატეხეს. რაღაცნაირად ამოიოხრა დიდატ უკმოყფილიო გენერალმაც. პტიცინსა და ტოცკის ღიმილი შეეპარათ, მაგრამ თავი შეიკავეს. სხვებმა კი გაოცებისაგან ხოლოდ პირი დააღეს. მაგრამ იქნებ არ სიმდიდრე გვაკლდეს ნასტასია ფილიპოვნა. განაგრძობდა თავად ისევ გაუბედა ვიხმით. თუმცა დანამდვილებით არ ვიცი სამწუხაროდ თელი ძღべる მოახერხია მამბის გარყვვა შვეიცარიაში მოსკოვიდან წერილი მივიღე ვინმე ბატონ სალასკინიდან მათ ყობინებს თითქოს ზალზე დიდი მემკვიდრეობის მიღება შემიძლია აი ეს წერილი თაბადმა მართლაც ამოიღო ჯიბიდან წერილი ხომარ ბოდავს წაილუღლуга გენერალმა ნამდვილად საგიჟეთია ცუთით დომილი ჩამოვარდა თაბადო მგონი ბრძანეთ წერილი სალასკინმა გამომიგზავნაო კი თხपती ძინმა თავის წレში ეკძალზე ცნობილი კაცია განთქმული შუამავალი ხო და თუ კი მართლაც შემოგითვალат სავსებით შეგიძლიათ ერთმუნოთ საბედნიეროთ მის ხელსავ ცნობ ამას წინათ მასთან ქონდა საქმე თუ დამახედებთ ეგებ შევძლო რაიმე გითხრათ თავადმა აკანკალებული ხელი თუ ხმოდ გაუწოდა წერილი ეს რა ამბავია რა ხდება გამოერკვა გენერალი და გიჟივით გადახედა იქ მყopt დოთო მართლაც მემკვიდრეობა სიღებს ყველა პტიცინს შეскერო და რომელიც წერილს ეკითხულობდა ამ ამბავმა სტუმრების წნობის წადილი უფრო მეტად გააღვივა ფერდისჩენკო ერთადგილ ზეبيرისვენებდა როგოჟინი განცვიფრებული იყურებოდა და хан თავაც შეაშტერდებოდა საोच्चარი შეშფოთებით хан პტიცინს دارია ალექსეევნა ამ მოლოდინში თითქოს ნემსებზე იჭდა ლებედევს ვერ გაუძლო გულმა თავისი კუთხე მიატოვა პტიცინ ზურგში ამოუტგა და სამად მოკაკულმა წერილს დაუწხო ჭრეტა თანაც ისეთი სახით თითქოს ეშინია თავში არ ჩამცხono თავი მე-16 ნაღდი საქმე გახლავთ გამოაცხადა ბოლოს პტიცინმა წერილი დაケცა და თავაც დაუბრუნა дейда თქვენის удаво андерძის მიხედვით ყოველგვარი დავით араბის ગარეშე დიძზე დიდი კონება გერგებად ყოვlact შეუძლებელია აღმოხდა генераલ્સ ყოლამ ისევ განციფერებით დააღო пири птицინი мобрунда და უფრო ივან ფიოდოროვიჩის საყურადgebოდგან მართა რომ ამ ხუთი თვის წინ თავაც дейდა გარდაეცवला რომელიც პირადად არიცნობდა და რომელიც თავადის დედის უფროსი დაიი მესამე გილდის ვაჭრის მოსკოველი პაპუშინის ასული თვით პაპუშინი გაკოტრებული ყო და სიგარيبهში დაელია სული მაგრამ პაპუშინის უფროსი ძმა ისიც ახლახან გარდა წვრილი წნobili მდიდარი ვაჭარი ყოფილა ერთი წლის წინ თქმის ერთსა და იმავე თვეში ორი ვაჟი მოკდोमია მად გარდა სხვა შვილები არ ყოლია ამან ბავს ისე უმოქმედია მასე რომ ცოტა ხნის შემდეგ თვითონაც ლოგინად ჩავარდнила და კიდეც მომკდა. იგი ქრივი ყოფილი, ასე რომ თავადის დეიდის, პაპუშინის ღვიძლის მისწulis, ფრიად ღატა კი და უცხოთა კარზე შეხიზნული ხალის გარდა სხვა მემკვიდრე არ დარჩენია. მემკვიდრეობა რომ მიიღო ეს დეიდა თურმე თვითონაც მომაკვდავი იყო წალმანკით. მაგრამ ყისვე დაავალა سالასკინს თავადის ადგენ საცხოვრებელი აღმოეჩინა და ანდერძის დაწერაც მოასწრო როგორც ჩანს არც თავაც და არც ეკიმს ვისთანაც ის შვეიცარიაში ცხოვრობდა აღარ დაუწდია ოფიციალური უცხებისთვის არც сноბები მოუკითხავთ და თავადმაც سالასკინის წერილი ჯიბეში გადაწყვიტა თვითონვე გამომგზავრულიყო მხოლოდ ეს შემიძლია გითხრათ მეუტრიალ და დასასრულს პტიცინი თავაც რომ эс ყოველივე უდავო და ნაღდი უნდა იყოს დაрасადს ალასკინიგ წერდ თქვენი საქმის უდავობასა და კანონიერებაზე ისეი გულეთ თითქოს ჯიბეში ნაღდი ფული გედოთ მომილოცنيا თავადო შეიძლება თქვენც მილიონ ნახევარი მიიღოთ იქნებ უფრო მეტიც პაპუშინი ძალზე მდიდარი იყო აფერუნ გვარში უკანასკნელო თავადო მიშკინი აღრიალ და ფერდისჩენკო ვაშა ნამთროლელი ხმિત წაიხრიציნა ლებედევმა მე კი ამდილას 25 მანეთი ვასესხე გლახაკივით. ჰაჰაჰაჰა. ფანტასმაგორია და მეტი არაფერი. წაილაპარაკა გაოცებისაგან თითქმის მთლად გაოგნებულ მაგენერალმა. "მაშ მომილოცავს, მომილოცავს", გენერალი წამოდგა და თავაც გადასახვევად მიუახლოვდა. "მის კვალ და კვალ, ხובიც წამოიშალნენ და ისინიც თავაც მიეხვივნენ. მეორე ოთახში გაკრეფილებიც ისევ შემოლაგდნენ სასტუმროში. შეიკნა ერთი ყაყანი შეძახილები, აკა იქ შამპანურიც მოითხოვეს. ყოლა ამოძრავდა დააფუსფუსდა. წუთით ნასტასია ფილიპოვნაც კი დაავიწყდა თითქოს. აღარავის ახსოვდა რომ ის იყო მაინც აქ დიასახლისი და მასთან იყვნენ წვეულნი ამ საგამოს. მაგრამ მალე მოაგონდა ყოლას რომ თავადმა ესეს არის ცოლობას თხოვა ამხალს. მაშასა და მის საქმე წინანდელზე სამჯერ უფრო გიჟური და უჩვეულო გამოდიოდა. хрматган цүфрбүлү итоцки мхрепси чечта. титкмис марто ис ичта тавис адгилзе. данарченები магидис иргли виреоднен. шемдекши қола амткицэбдан настасия филиповна сорет им цутидан шейирқачкуазео. иги квлау эрт адгилзе ичта. та рамдениме ханс қолас уцнаури гаквирвебули твалитацкердебода. титкос арэсмис да цтилопс моиазрос, эс рахтебао. шемдек эртбашат тавадискен мибрунда რისხვით შეყარა, წარბები და დაკويرებით დააშტერდა, მაგრამ მხოლოდ ერთი წამით. იქნები ფიქრა, ოი, ნი ხომარ მომიცვეს, ან ხომარ დამცინიანო, მაგრამ თავადის სახემ მყისვე გადაარწმუნა მაშინ. ნასტასია ფილიპოვნა ჯერ ჩაფიქრა. მე რე ისევ გაიხიმა. თითქოს თვითონაც არიცოდა გარკვევით რაზე. მაშასადამე, მართლაც kneina ვიქნები. თითქოს დაცინვით წაიჩურჩულა თავისთვის. मेरे शमत्खोवित दारिया एलेक्सेयेवनास შეხედა და გადაიკისკისა რა مولოდნელად შეત્રીალდა საქმე არ მეგონა ასე თუ ბატონებო რა ხას უდგახართ გთხოვთ დაბრძანდეთ მე და თავადი დაგვლოთ ვიღაცა მგონი შამპანური მოითხოვა ფერდისჩენკო წადით უბრძანეთ მოიტანონ კატია ბაშა თვალი შეასწრო უცбат კართან მოახლექალებს აკმოდით არ გაიგონეთ ვთხოვდები თავაც მიყვები მილიონნახევრის პატრონს. დიახ, თაბად მიშკინს. იგი მთხოვლობს. ღმერთმა ხელი მოგიმართოს გენაცვალე. არა, თუდრო. ბედი კარზე მოგდგომია და არ გაуშვა. შეძახა دارია ალექსეევნა. მომხდარია ამბით დიდათ აფორიაკებულმა. გვერდით მომიჯექი თავადო, განაგრძობდა ნასტასია ფილიპოვნა. აი ასე, აგერ ღვინოც მოაქვს. დაგლოცეთ, ბატონებო. ვაშა იღრიала რამდენიმე ხმამ სტუმრებიდან ბევრი წაეტანა ღვინოს მეცილად როგოჟინის ამფსონები მართალია კი ღრიალებდნენ და მზადაც იყვნენ ეღრიალათ მაგრამ თელიამ უცნაური მდგომარეობისა და გარემოების მიუხედავად ბევრმა მაინც იგრძნო რომ სურათი შეიცვალა ზოგი გაუბედაობა საეტანა და უნდობლად ელოდა რა მოხდებოდა სხვებს ჩურჩული გაებათ საკვირველი ამაში არაფერია, ვინ არ მოხყავთ ხოლმე თავადებს ცოლად, ბოშა ქალებსაც მოაתרვენო. თვითონ როગોჟინი ერთ ადგილზე იდგა და თვალებად ქცეულს, სახე უმოზრაო, შეწუნებული ღიმილით მოხრეцоდა. თავადო გენაცოა, გონს მოდი. ჩასჩურჩულა ზარდაცემულმა გენერალმა, რომელიც თავად 60-ს დგომოდა და სახელოზე ეკაჩებოდა. ნასტასია ფილიპოვნა მთვალიცა ატანა და გადაიკისკისა. „არა გენერალო, ახლა მეც კਨੇინა გახλαვართ არ გაიგონეთ განა თავადი არავის დააჩაგვინებს ჩემს თავს აფანასი ივანოვიჩ თქვენც მომილოცეთ ახლა თქვენს სულს ყველგან გვერდით მოვუსკუპდები როგორ გონიათ ვითომ ხელსაყრელი არ იქნება ასეთი კმარი მილიონნახევრის პატრონითანაც თავადი თანაც ამობენ იდიოტიო ამას რა შეובია ახლა იწება თუ იწება ნამდვილი ცხოვრება დაგიგვიანდა როゴჟინო მოაცილი აქედა નેქშენი დასთა მე თავადს მივყვე ბцоლად შენზე მდიდარი გავხდი ახლა კი მიხვდა როგოჟინი რაშიც იყო საქმე აუწერელი ტანჯო აღებეჭდა სახეზე ხელები გაასსავსა და ყნესა აღმოხდა ჩამომეცალე შეხquiera მან თავადს ირგლიው ხარხარი ატყდა შენ ჩამოგეცალოს ნიშნის მოგებით მიახალა دارი ალექსეევნამ უყურე ერთი ამ ხეპრეს გადმოалаგა თავისი ფულები და დიდი ამბავი გქონია თავაც ცოლად მიხავს შენ კი რისთვის მობძანდი მეც წავიყვან ახლავე ამწუც სულსარ დავზोगავ მაგის გულისთვის შეხე ამ galešuls კი წინ წკwrit უნდა 가가גדოს კაცმა აღშფოთებით ગઈ მეორად دارია ალექსეევნა ხარხარმა უფროიმადა გესミス თავადო მიუბრონდა ნასტასია ფილიპოვნა როგორ გევაჭრება საცოლეს ეს ხეპრე თრალია თორემ ძალიან უყვარხართ რატომ არ შეგრცხვება მერე რომ შენი საცოლი კიナღამ როგოჟინს გახყვა? აღგზნებული იყავით და ემიტომ თქვენ ახლაც ავად ხართ და თითქოს გაבודებთ. არც იმის შეგრცხვება მერე რომ გეტყიან შენი წოლი ტოცკის ხასად უჭდაო. არ შემრცხვება თქვენი ნებით არ ყოფილი ხართ ტოცკისთან. არც არასოდეს დამაყვედრი არ დაგაყვედريط. იწოდე მთელი ცხოვრების პირობას ნუ იძლებ. Настасья Филипповна. Нელი ხმით და გულის ტკივილით უთხრა თავადმა. წეღან გითხარით, თქვენს თანხმობას პატივად მივიჩნევ და რომ მე კი არა თქვენ დამდებთ მетки პატივს. ამ სიტყვებსე ჩაიცინეთ, როგორც წვूरी მოვკარ, ხუფსაც გაეცინათ. მე იქნებ სასაცილოდ გამოვთქვი და სასაცილოდს ვიყო, მაგრამ მგონია რომ მესミス, რაშია პატივი და სიმართლე თქვი. ახლა თავის დაღუპვა გინდოდათ. სამუდამოდ. ვინაიდან შემდეგ ამას თავის დღეში არაპატიებდით თავს, თქვენ კი არაფერში 가ਦੇვთ ბრალი. ყოველდღე უძლებელია თქვენი ცხოვრება სულ დაღუპული იყოს. მერე რა რომ როગોჟინი მოვიდა თქვენთან? გავრილა არდალიონოვიჩი კი მოტყუებას კი პირებდათ. სულ ეს რატომ გაკერიათ პირზე? გიმეორებთ, რაც თქვენ ჩაიდინეთ, იმას ბევრი არ გააკეთებს, ხოლო როગોჟინის გაყოლას რომ აპირებდით, ავად იყავით და იმითო თქვენ ახლაც ვერ ახარდთ კარგად. უკეთესია წახვიდეთ და დაწვეთ. ხვალვე ალბათ მოსარეცხად დაუდგებოდი თვისმე, როგოჟინთან კი არ დარჩებოდით. თქვენ ამაყი ხართ ნასტასია ფილიპოўна და შესაძლოა იმ დედა დუბედური რომ მართლაც დამნაშავედ მიგაჩნიათ თავი. თქვენ მოულაკცირდებათ ნასტასია ფილიპოўна და მე მოგივლით. ამ დილის თქვენ სურაც რომ დავხედე მე გონა natsnobis saxeda winaxe მეთქი. მე ჩვენა თითქოს მიხმოបទით კიდეც მე მე მთელი ჩემი სიцоცხლე თქვენი პატივისმცემელი ვიქნები ნასტასია ფილიპოვნა დააბოლოვა უეცრად თავადმა თითქოს ახლაღა მიხვდა რა ხალხის წინაშე ლაპარაკობდა ამას და გაცითლდა პტიცინ სირცხვილისაგან თავი დაეხარა და იატაკს ჩასჯერებოდა ამ idiotsats tsodnia rom pirperobit upro gava pons katsia da gunebao gaipikra gulshi totski თავადმა ისიც შეამჩნია, როგორ აკვესებდა კუთხიდან თვალებს განია. თითქოს მისი მოსპობა უნდადა.